კოალიცია ცვლილებისთვის წარმომადგენელი ნოდარ ჩაჩანიძე ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონ ნოდარ და მადლობა რომ გვესტუმრეთ. ბატონ ნოდარ, 300 დღე გავიდა მას შემდეგ, რაც ქვეყანა საპროტესტო აქციებმა მოიცვა, რაც დიდი უნებათა ღელვა, უკმაყოფილება და გაბრაზება მოჰყვა საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილის მხრიდან. ქართული ოცნების გადაწყვეტილებას დაეპაუზებინა ურთიერთობები რამდენიმე წლით ევროკავშირთან, ამიტომ მოდით ჩვენი ინტერვიუ ამ თემით გავხსნათ გუშინ საპროტესტო გამოსვლების დაწყებიდან 300 დღის გასვლასთან დაკავშირებით მოქალაქეთა ნაწილი სიმბოლურად 300 არაგველის მემორიალთან შეიკრიბა და სწორედ იქიდან მოეწყო მსვლელობა რუსთაველის გამზირის მიმართულებით. აი რა აჩვენა და მოიტანა გასულმა 300 დღემ. ოპოზიციურ სპექტრში გვესმის განცხადებები, რომ ეს 300 არ არის ცარიელი რიცხვი. მაშინ რა დგას 300 დღის და ღამის უკან? საინტერესო ბუნებრივია ამ ყველაფრის შეფასება და ეს არ ყოფილა მარტივი პროცესი, ეს იყო ძალიან რთული 300 დღე მთელი ქვეყნისთვის ბუნებრივია. ყველაფერი დაიწყო იმით, ხო, ანუ ყველაფერს აქვს თავისი თანმიმდევრულობა და გავიხსენოთ როგორ დაიწყო, ხო, დაიწყო იმით, რომ ჩვენ მოხპარეს არჩევნები, ხო, ჩვენ ნახეთ და მთელმა მსოფლიომ ნახა, რომ საქართველოში ჩატარდა არჩევნები, რომელიც ვერ უძლებდა კრიტიკას, არასდროს არ ყოფილა მსგავსი შეფასებები ქართული არჩევნების მიმართ, რაც იყო 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შეფასება. ძალიან კარგად იციან მათ შორის ქართულ ოცნებაში იურისტებმა, თუ ვინც ყავთ, რომ ეს არ არის არჩევნები, არ იყო არჩევნები, სადაც მოქალაქეებს ჰქონდათ თავისუფალი ნება და სადაც იყო, ფარულობა, ხო, არჩევნების ფარულობა და მოქალაქეების თავისუფალი ნება ყველაზე მნიშვნელოვანი ორი კომპონენტია ზოგადად, ხო, დემოკრატიული სამართლიანი არჩევნების და თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების სამწუხაროდ არ გვაქვს ჩვენ და მან ბუნებრივია ცივილურ საზოგადოებაში დემოკრატიულ სახელმწიფოში უნდა გამოიწვიოს მოქალაქეების ისეთი პროტესტი, როგორც ჩვენ ვნახეთ, ხო. ამ ყველაფერს ჰქონდა ჯერ იყო გაყალბებული არჩევნები, შემდეგ იყო ოპოზიციის მხრიდან არ აღიარება, ხო, არჩევნების შედეგების და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, აქედან დაიწყო. მე ყოველთვის აღნიშნავ, რომ პარტია ახალი, ჩვენი კოალიცია ცვლილებისთვის იყო ერთ-ერთი ყველაზე თანმიმდევრული და ვფიქრობ, რომ ყველაზე თანმიმდევრული პოლიტიკური ძალა, კოალიცია, რომელიც ზუსტად მიუყვებოდა და ამ 300 დღის განმავლობაში თანმიმდევრულად მიყვებოდა იმ ნაბიჯებს, რაც იყო სწორი, რაც იყო მიმართული იმისკენ, რომ ჩამოშლი იყო პოლიტიკურად უფრო სუსტი. თუ იგივე მდგომარეობაში თუნდაც დაახლოებით როგორც 1 წლის წინ. 300 დღის შემდეგ ქართული ოცნება ხელისუფლებაში რჩება და რა თქმა უნდა არის უფრო სუსტი და ამ ყველაფერს ძალიან ბევრი რამ ადასტურებს, რომ უფრო სუსტია და მე ამას ყვებოდი, ხო? გაყალბებულ არჩევნებს მოყვა არჩევნების შედეგების არცნობა, მოყვა ის რომ უარი ვთქვით ოპოზიციურმა პარტიებმა მანდატებზე, საპარლამენტო მანდატებზე, უარი ვთქვით დაფინანსებაზე და დარწმუნებულები ვართ, ხო, იმაში რომ კაბინეტებიდან რაღაც ოპოზიციური მანდატებით ბრძოლა მსგავსი ტიპის რეჟიმებთან წარმოუდგენელია. ავტორიტარულ სახელმწიფოებთან არჩევნებით, რომელსაც თვითონ ეს რეჟიმი ატარებს, გამორიცხულია ასეთ არჩევნებში გამარჯვება და სამწუხაროდ, ხო, ანუ ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ორმა პარტიამ, ამ შემთხვევაში გახარიას პარტიას და ლელოს გულისხმობ, დაუშვა ის, რომ ილუზია შეექმნათ მოსახლეობისთვის იმის, რომ თითქოს შესაძლებელი არის ჯერ კიდევ, რომ მსგავსი ტიპის რეჟიმებს შესაძლებელია მათივე ჩატარებულ არჩევნებში რაღაც გამოგვლიჯო და ჩვენ ზუსტად ამ თანმიმდევრულობის დარღვევა დავინახეთ, საერთო ბრძოლის ღალატი დავინახეთ და მე ვფიქრობ პირადად, რომ ისე არ შევაფასებ და ისე არ დაბარქვით თავის სახელი პროცესებს, მათ შორის რაც გააკეთა ლელომ და რაც გააკეთა გახარიას პარტიამ, როგორც საჭირო იყო. მეტი რაღა უნდა დაარქვათ ათასნაირი კრიტიკული შეფასებები გალდება, რა ვიცი, ტალახის სროლა და ბულინგი რა აღარ მოდის ლელოს და გახარიას პარტიის წინააღმდეგ. რაღა დაგრჩათ სათქმელი, ბარემ ესეც გითხარით, რა არის ის, რაც კიდევ უნდა ითქვას ლელოს და გახარიას პარტიის გადაწყვეტილებასთან. რომ თვლიდე პირადად მე საჭიროთ, რომ კიდევ უფრო მეტი უნდა გვესაუბრა ამაზე, ვისაუბრებდი, თუმცა ის რაც ხდება დღეს ოპოზიციურ პოლიტიკურ ველზე, მათ შორის რაც ხალხის სულიც არის, რომ არ იყოს მეტი დაპირისპირება და კიდევ უფრო მძაფრი დაპირისპირება ოპოზიციურ პარტიებს შორის მესმის ეს, თუმცა ტექნიკურ ოპოზიციად ყალიბდება რეალურად, ხო, ყალიბდება არასრულფასოვან, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციად ყალიბდებიან ეს ჯგუფები და ეს არის ძალიან მტკივნეული, ხო, ადამიანს
ადამიანები ვისაც იმედიც ჰქონდა, პარტიები ვისაც იმედიც ჰქონდა, მათ უღალატეს ბრძოლას, უღალატეს ქართული ხალხის ბრძოლას და ჩვენ ვიცით ხო ძალიან კარგად იმ ადამიანების ყველაზე თავისუფალი ადამიანების, ყველაზე თავისუფალი საქართველოს მოქალაქეების აზრი. ისინი არ აპირებენ არჩევნებში მონაწილეობას, მათ ზუსტად იციან რომ აზრი არ აქვს. თქვენი ბრძოლის ველი გადის პროტესტზე და ისევ პროტესტის თემას რომ დაუბრუნდეთ, ყველა ოპოზიციური პარტია თანხმდებით რომ პროტესტი მნიშვნელოვანია, თუმცა ყველა ოპოზიციური პარტია ამბობს რომ ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია აქციებმა ახალი სიცოცხლე შეიძინოს. აი რა არის გასაკეთებელი იმისთვის რომ პროტესტი თავიდან გაღოლდეს და გაძლიერდეს, ამაზეც მინდა ვისაუბროთ და მოხდეს საბოლოო ჯამში ის რაც პროტესტის მთავარი მიზანია, ხო, ქართული ოცნების წასვლა ხელისუფლებით. ამ ყველაფერს ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვამბობთ და კიდევ ერთხელ მინდა რომ აუხსნა თქვენს ტელემაყურებელს, ვთქვათ, ჩემი პოზიცია, ჩვენი კოალიციის პოზიცია, არ თანამშრომლობა რეჟიმთან, არ აღიარება ამ რეჟიმის, რეალურად არის ის გზა, რომელიც გზაც მიდის რეჟიმის ჩამოშლამდე. კი, რეჟიმი ჩამოშლასთან ძალიან ახლოს არის. ეს მოხდება 4-ში 8 საათზე თუ 8-ში 4 საათზე. ამას ზუსტად ვერ გეტყვით, თუმცა ჩვენ მივდივართ ქართული ხალხის პროტესტი, 300 დღიანი პროტესტი, უწყვეტი მუდმივი პროტესტი, სწორედ იქით მიდის, რომ რეჟიმი ჩამოიშალოს და სწორედ ამ ჩამოშლისკენ მივდივართ და მთავარი გზა, რაზედაც გადის ბუნებრივია ჩვენი ხედვა და რაზედაც გადის, ანუ ჩვენი ესე ვთქვათ ნაბიჯები არის არანაირი თანამშრომლობა რეჟიმთან, არ აღიარება, მათ შორის როგორც საერთაშორისო ელეგიტიმაცია, ასევე შიდა არ აღიარება და აი ამ გზაშია ჩამოშლაზე კი საუბრობთ, მაგრამ იქით ხომ არ შეგასუსტათ, თუნდაც უშუალოდ თქვენი კოალიცია მთლიანად ოპოზიციურ სპექტრում თავი დავანებოთ, იმის გათვალისწინებით, რომ თქვენი პარტიის ყველა ლიდერი, რა ვიცი, ქალიან კაციანად ყველა დაპატიმრებულია, ხო, დღეის მდგომარეობით. შესაბამისად, თქვენ კი საუბრობთ ქართული ოცნების რაღაცა ჩამოშლის პროცესის მიმდინარეობაზე, თუმცა აი თავად ქართულმა ოცნებამ ხომ არ გადაგიყვანათ ერთგვარად პასიურ პოლიტიკურ სიტუაციაში და ის რომ თქვენი კოალიციის ლიდერები ციხეში არიან, ართულებს თუ არა იმ თავარი მიზნის მიღწევას, რასაც ქვია და ეძახით ქართული ოცნების გაშვებას ხელისუფლებით. ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, რომ ავტორიტარული რეჟიმები, როცა ჩამოშლას უახლოვდებიან, როცა მათი ბოლო დღეები ახლოვდება, კიდევ უფრო სასტიკები და კიდევ უფრო უსამართლოები ხდებიან და სწორედ ამის გამოვლინებაა ის, რომ ჩვენი კოალიციის 4-ვე ლიდერი დღეს არის ციხეში. რატომ არიან ხო ეს ლიდერები ციხეში? მათი ციხეში ყოფნის ერთადერთი მიზეზი არის სწორედ არ თანამშრომლობა და არ აღიარება, ხო, მათ არ ითანამშრომლეს არც ეგრეთ წოდებული წულუკიანის გალატის კომისიასთან, ხო, აი ამ ფარგლებშიდაც კი არ ითანამშრომლეს რეჟიმთან და ამას აკეთებენ იმიტომ, ამას ვაკეთებთ იმიტომ, რომ დარწმუნებულები ვართ, რომ სწორედ ეს არის გზა, ეს იყო აქამდე ყველასთვის გზა და დღესაც ეს არის გზა. არანაირი თანამშრომლობა, რეჟიმის არ აღიარება, როგორც საერთაშორისო, ახლა ხედავთ ჩვენ მაგა ბოჭორიშვილი არ მიიწვიეს სამინისტრების მინისტერიალზე, ხომ? და ეს ყველაფერი უბრალოდ ერთ-ერთი ფაქტია, ხო, აჩვენებს იმას, რომ საერთაშორისო აღიარება ამ რეჟიმს აღარ აქვს, უბრალოდ ვეღარ აქვს. ეს რეჟიმი არის რუსული რეჟიმი, რომელიც ემსახურება ქართული სახელმწიფო ინტერესების მოყოლას, განადგურებას, იმ ყველაფრის განადგურებას, რასაც 30 წელია ქართული სახელმწიფო მცირე ნაბიჯებით, პატარა ნაბიჯებით თუ როგორც მივდიოდით, ჩვენი ეროვნული მიზანი, ჩვენი სტრატეგიული მიზნები იყო ევროატლანტიკური ინტეგრაცია და სწორედ ამ მიზნებს არ ემსახურებია ქართული ხელისუფლება. და რადგან ლუქსემბურგის მინისტერიალი ახსენეთ საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს განცხადებას, არ მალავს საკუთარ გაბრაზებას და უკმაყოფილებას მიღებული გაწყვეტილების გამო, რომ ministris ნაცვლად დაეპატიჟებინათ ელჩი და ამბობს, რომ ministrების შეხვედრაში საქართველოს ელჩის დონეზე მიწვევა მიუღებელი და გაუგებარია ამგვარი მიდგომის საფუძველი და მიზეზები. აი, ვინაიდან საგარეო საქმეთა სამინისტროს ასე ვთქვათ არ ესმის ლუქსემბურგის ევროკავშირის ზოგადად მთლიანად ევროკავშირის და პარტნიორების მიერ მიღებული გაწყვეტილების მიზეზები. აი, ხომ არ შეგიძლიათ, რომ ეს მიზეზები კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ და ახსნათ საგარეო უწყებისთვის? ხო, არ ვიცი, ხა რამდენად აქტუალური იქნება და რამდენად სწორი იქნება ჩემგან კიდევ ერთხელ ახსნა მათთვის. ნუ არაფერი გასაგებია ყველაფერი, ანუ მე არ მინდა კონკრეტულად ეხლა რაიმე მიზეზების ჩამოათვას გაკეთება, თუმცა
ის რომ ცივილური სამყარო, ის რომ დასავლეთის საერთაშორისო საზოგადოება არ აღიარებს, არ ცნობს ხელისუფლებას, ეს ცხადია მათ ყველა ნაბიჯში. მათ შორის ამას გამოხატავს, ხო? ანუ ეს არ ყოფილა ერთჯერადი შემთხვევა, ეს პირველად არ ხდება, როდესაც ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების წარმომადგენლებს არ იწვევენ იქ, სადაც წესი და რიგით ქართულ სახელმწიფოს უნდა წარმოადგენდნენ შესაბამისი პირები, ხო? ეს ყველაფერი აჩვენებს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა იმისთვის, რომ ჩვენ ყავდეს ხელისუფლება, ყავდეს სამართლიანი არჩევნებით არჩეული ხელისუფლება, რომელსაც არ ექნება მსგავსი ტიპის დაბრკოლებები და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან, ჩვენს მთავარ მოკავშირეებთან და მეგობრებთან აღვადგეთ იმ ურთიერთობებს, რაც ჰქონდა ქართულ სახელმწიფოს და აღარ მივცეთ იმის საშუალებას ივანიშვილის რეჟიმს, რომ გააგრძელოს ის, რასაც აკეთებს ხო წლების განმავლობაში, როგორც აზიანებს ჩვენს ეროვნულ ინტერესებს. მე მინდა რომ 4 ოქტომბერთან დაკავშირებით ვისაუბრო და მე მინდა რომ ერთი რამ თქვა. მე პირველ რიგში მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელიც არ მივა არჩევნებზე, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ არჩევნებზე არ მისვლა, ეს არის ყველაზე დიდი დარტყმა, რაც შეიძლება დღეს ქართული ოცნების ხელისუფლებას, ივანიშვილის ხელისუფლებას მიაყენოს რიგითმა მოქალაქემ. ამაზე უფრო ძლიერი განაცხადი საქართველოს მოქალაქისგან, რომ ის არ მივიდეს 4-ში არჩევნებზე და იყოს 4-ში პროტესტზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი იქნება 4 ოქტომბერს რუსთაველის გამზირზე. საბოლოო ჯამში ჩვენ მივდივართ ჩამოშლისკენ და ეს რეჟიმი მე დაღმად ვარ დარწმუნებული, ჩვენი ლიდერები მათ შორის ჩამოშლისკენ ზოგადად თუ ჩამოშლისკენ უშუალოდ 4 ოქტომბერს. ჩემ მივდივართ რეჟიმის ჩამოშლისკენ, თუ ეს ჩამოიშლება კიდევ ამბობ 4-ში 8 საათამდე ძალიან გაგვიხარდება, 9 საათსაც თუ ჩამოიშლება, მაშინაც გაგვიხარდება. არის საჭირო იმისთვის, რომ რეჟიმი, როგორც თქვენ უწოდებთ, უშუალოდ 4-ში ის რასაც ვაკეთებთ 300 დღეა, ეს არის საჭირო. 300 დღე რომ არ არსებულიყო, რომ არ არსებულიყო თანმიმდევრული ნაბიჯები ოპოზიციის და ქართული საზოგადოების, მაშინ ვერ იარსებოდა ვერც 4 ოქტომბერი. ისე მოწმენდილ ცაზე ვერავინ ვერ გამოაცხადებდა, რომ 4 ოქტომბერს შევიკრიბოთო. ეს ყველაფერი მოდის გეგმაზომიერად, მოდის თანმიმდევრულად, მოდის არათანამშრომლობით, მოდის არაღიარებით და 4 ოქტომბერი თუ არის დღე, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი გამოვა ქუჩაში და იქნება ისეთი პროტესტი, როგორც ალბათ არ ყოფილა არასდროს, მე ამის რა თქმა უნდა მჯერა, ეს არის ჩვენი დამსახურება, ეს არის ამ 300 დღის დამსახურება. თუმცა კიდევ ამბობ 4-ში 4 ოქტომბერს 8 საათი ჩამოიშლება რეჟიმი თუ 8 ოქტომბერს 4 საათი ჩამოიშლება, ეს ბუნებრივია, არ ვიცი და ამის პირობას და რაღაც ზედმეტ განცხადებას, ხო, მე როგორც პარტია ახალის პოლიტიკური საბჭოს წევრი ვერ გავაკეთებ, ბუნებრივია და არ ვაპირებ. თუმცა ჩვენ მივდივართ სწორი გზით, ეს ვიცით ზუსტად 4 ოქტომბერი იქნება უმნიშვნელოვანესი წერტილი იმისკენ, რომ ეს რეჟიმი ჩამოიშალოს. ნებისმიერ შემთხვევაში ამ დღეს რაღაც დასრულდება, თუ ამ დღეს დაიწყება კონკრეტული რაღაც პროცესი, რომელიც საბოლოოდ ჩამოშლის რეჟიმს, ამას ჩვენ ვნახავთ ყველაფერს. თუმცა ერთი რამ მინდა ვთქვა, მე არ მინდა რომ ვინმე იმედ გაცხრუება მიეცეს 4 ოქტომბერს, თუ არ დასრულდა ხო ყველაფერი. თავარი ეს არის ხომ? არავინ არ მინდა რომ თქვას, რომ აი ჩვენ 4 ოქტომბერს ვერ დავაშლოთ და 5 ოქტომბრიდან რა ვშვებით ამ შემთხვევაში, ანუ მნიშვნელოვანია ეს პროტესტი გაგრძელდეს რა. უწყვეტი პროტესტი და მუდმივი პროტესტზე უფრო კარგი წამალი ასეთი ტიპის რეჟიმები ჩამოშლისთვის უბრალოდ არ არსებობს. ჩვენ გვეხმარება საერთაშორისო საზოგადოება, ჩვენ გვეხმარებიან ის ორგანიზაციები, ის პარტნიორები, ვინც პატივს სცემს დემოკრატიას, ვინც პატივს სცემს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს და ვინც აფასებს ქართული ხალხის ისტორიულ არჩევანს, ხო? და ჩვენ ქვეყნის შიგნით რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის თანმიმდევრული და სწორი პროტესტი. ამას ვაკეთებთ მართლა 300 დღეა, 4 ოქტომბერი იქნება უმნიშვნელოვანესი წერტილი და კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან ბედნიერი ვიქნები და ძალიან გვინდა, ძალიან დიდი სურვილია, რომ რეჟიმი ჩამოიშალოს. თუმცა ჩვენს ევროპულ გზას ესეც არის ხომ და ეს 13 წლის განმავლობაში ჩვენ ამას ხედავთ. ჩვენ თვითონ ოპოზიციურ პარტიებს, მათ შორის იმ ხალხს, ვინც ევროპულ მომავალს უჭერს ამ ქვეყნის მხარს, არ გვაწყობს რევოლუციის გზით ცვლილება ქვეყნის. თუ რამე ჭირდება ქვეყნის ევროპულ მომავალს, ქვეყნის ევროკავშირში რეალურ გაწევრიანებას, ეს არის ხელისუფლების კიდევ ერთხელ მშვიდობიანი ცვლილება. ჩვენ უნდა შევძლოთ ეს და რეჟიმი უნდა მივიყვანოთ ჩამოშლამდე. და ამ შემდეგ დაინიშნება ბუნებრივია ის არჩევნები, რომლითაც მსგავსი რეჟიმები ასრულებენ ხო თავის ნაციონალური მოძრაობის იუგოსლავიაში მათ შორის მშვიდობიანი რევოლუცია არის სლოვაკეთში მათ შორის ხედვა, რასაც იზიარებთ თუ ამ გეგმასთან მიმართებაში გაქვთ შენიშვნები. აი თქვენ თქვით რომ რევოლუციები დააზიანებს ქვეყანას და ეს არ არის ის რაც საქართველოს ყველაფერი არის ხალხის ნება. მდგომარეობაში მყოფ ქვეყანას ხალხის ნება, აქ პოლიტიკოსი, კონკრეტული პოლიტიკოსი ხო, გაქვთ თუ არა შენიშვნები ასე. ეს პროტესტი თავიდანვე იყო სახალხო პროტესტი. მათ შორის ვინც არიან ამ
აქციის ორგანიზატორები ისინი ამბობენ, რომ ეს არ არის პარტიული პროტესტი და არც ნაციონალური მოძრაობის არ არის ეს პროტესტი, ეს არის სახალხო პროტესტი და 4-ში რა მოხდება და 5-ში რა მოხდება, ამას ყველაფერს გააწყოს ქართველი ხალხი. ჩვენ უბრალოდ პოლიტიკოსებმა სწორი მიმართულება უნდა მივცეთ მოქალაქეებს და უნდა მივცეთ სწორი რჩევა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ხო ჩვენ თუ ვინმეს ხვდება, რომ ქვეყნის ევროპულ მომავალს ჭირდება ხელისუფლების კიდევ ერთხელ მშვიდობიანი ცვლილება და აქამდე მიყვანა და მათ შორის რეჟიმის ჩამოშლა გულისხმობს სწორედ ასე რა ქვია არაძალადობრივი გზით რეჟიმის დასრულებას. და ეს გზა ხო რეალურად რამდენი გზა შეიძლება იყოს ხო ხელისუფლების ცვლილების არის არჩევნები, დემოკრატიული არჩევნები, რომელიც ჩვენ აღარ გვაქვს და ივანიშვილის ხელშია ვერც გვექნება, ეს არის რევოლუციის გზით ცვლილება ხელისუფლების და მესამე გზა ეს არის ხელისუფლების ჩამოშლამდე მიყვანა. ეს არის ყველაზე სწორი პოლიტიკური გზა და ეს მოხდება კიდევ ამ 4-ში თუ მოხდება სხვა დღეს, ამას ჩვენ ვნახავთ, თუმცა ეს დღე ზუსტად ვიცოდეთ რომ არის ძალიან ახლოს. ნოდარ, სულ რაღაც 2 წუთი, უბრალოდ 2 წუთიც აღარ დაგვრჩათ და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ უშუალოდ თქვენი კოალიციის ლიდერებზე, რომლებიც რუსთავის საპატიმროებში იმყოფებიან, კიდევ ერთხელ მართლა ქალიან კაციანად ყველა დაკავებულია. შესაბამისად გითხარით, როგორ არიან თქვენი დაპატიმრებული ლიდერები, წერილებსაც ვეღარ გზავნიან თუ აღარ გზავნიან, ყოველ შემთხვევაში ხშირად, კარგახანი არაფერი დაწერილა სოციალურ ქსელებში მათ გვერდებზე, თუ არ ჩავთვლით ელენე ხოშტარიას, რომელმაც გუშინაც გამოგზავნა წერილი ქალთა საპატიმროდან და აქციების 300 დღის შედეგების შეაჯამა. რა არის სიახლე საპატიმროში, პატიმრობაში მყოფი თქვენი კოალიციის ლიდერების შესახებ, როგორ არიან და რას ასე ვთქვათ იწერებიან და გითვლიან თუნდაც კოალიციის წევრებს. ეს ყველაფერი რაც ვისაუბრებ, ბუნებრივია, თავისთავად არის ჩვენი კოალიციის პოზიცია. აქ არის ჩემი პირადი დამოკიდებულებების საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა რეალურად ეს არის სწორედ ის პოზიცია, სწორედ ის თანმიმდევრულობა, რაც არის ჩვენს ლიდერებთან, მათ შორის გავლილი, შეთანხმებული, ერთობლივად მიღებული გაწყვეტილებები და გეტყვით რომ ხო, კოალიციის 4 ლიდერი ციხეშია, ისინი არიან ციხიდან ხელმძღვანელობენ კოალიციას. არა, ხელმძღვანელობა კი, ეს არის რთული, ბუნებრივია, ციხიდან ხელმძღვანელობა პოლიტიკური გუნდის, თუმცა ისინი ცდილობენ მაქსიმალურად რომ იყვნენ კომუნიკაციაზე და კონტაქტზე წერილობითი ფორმით, ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს ანუ წერილები მხოლოდ არსებობს საჯარო ტიპის წერილები, რომელსაც ფართო საზოგადოება ეცნობა და Facebook-ზე საჯაროდ იდება და არსებობს შიდა წერილები, ხო ბუნებრივია, მიმოწერა გვაქვს პარტიის წევრებს ჩვენს პოლიტიკურ ლიდერებთან. ისინი არიან მხნეთ, მათ ზუსტად იცოდნენ რა ნაბიჯს დამდნენ მაშინ როცა არ მივიდნენ წყურვიანის ღალატის კომისიაზე და მათ ზუსტად ესმის ეს მოცემულობა რაც დღეს არის შექმნილი და თავისი მდგომარეობა მათ შორის როცა არიან, თუმცა არიან მხნედ ნიკა გვარამიასთვის და პრინციპში არც ერთი ჩვენი ლიდერისთვის არ ყოფილა უცხო და არ ყოფილა პირველი, ხო? ეს არაკანონიერი პატიმრობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი თავის ტყვეობით ისინი ხელს უწყობენ პროტესტის გაძლიერებას მათ შორის და საერთაშორისო არაღიარებას მათ შორის. ერთ რამეს დავამატებ თუ შეიძლება ვთქვათ, მე მინდა რომ მიმართო იმ მოქალაქეებს და მესმის მე აბსოლუტურად მე მადლობას ვუხდი იმ მოქალაქეებს, ვინც არ მივლენ არჩევნებზე და ეს თავისუფლება იქნებათ, რომ არ მივიდნენ ამ არჩევნებზე და ჩვენ ვიცით რას ნიშნავს ეს, რომ დღეს არ მიხვიდე ქართული ოცნების აი ასეთ სპეცოპერაციაზე, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, მაგრამ მე ვიცი ძალიან კარგად, რომ ბევრ მოქალაქეს განსაკუთრებით რეგიონებში მოუწევთ მისვლა არჩევნებზე. მათ შორის ჩვენი პარტიის ამომრჩევლის გარკვეულ მცირე ნაწილსაც მოუწევს და ზოგადად ოპოზიციური ამომრჩევლის გარკვეულ ნაწილს უბრალოდ მოუწევს მისვლა ამ არჩევნებზე და ამას გააკეთებს ქართული ოცნება მე მინდა მათ უთხრა მე მესმის რომ ღია კაბინებია, მე მესმის რომ რთულია იქ სიტუაცია, მე მესმის რომ ისინი თავის მეზობლებს, თავის თანასოფლებს, ვიღაცებს, ვინცაც შეიძლება წლების განმავლობაში უმალავდნენ თავიანთ პოლიტიკურ არჩევნებს, კიდევ ერთხელ უნდა შეხედონ იმ ღია კაბინეტ თვალებში, თუმცა ამ ადამიანებმა უნდა გააკეთონ, ვისაც მოუწევს და ვისაც ძალით მიიყვანს ქართული ოცნებას არჩევნებთან და სამწუხაროდ სწორედ ეს არჩევნები თავისუფალი არჩევნები ჩვენ არ გვაქვს, ქნან ყველაფერი იმის გარდა, რომ გააფერადონ 51. რაც უნდა ის უკნან იმ ბიულეტენს, გარდა იმისა, რომ 51 გააფერადონ. მე ასე ვურჩევდი იმ ადამიანებს, ვისაც აიძულებს ქართული ოცნება, რომ მივიდეს აი ამ სპეცოპერაციაზე. კიდევ ერთხელ ახედეთ იმ ღია კაბინებიდან თქვენს მეზობლებს, იმ ხალხს, ვინც აკალბებს წლებია უკვე ქართულ არჩევნებს, შეხედეთ იმ კოორდინატორებს და იმ ქართული ოცნების წარმომადგენლებს თვალებში, თუ გინდათ ცოტა გაუღიმონ ამ ადამიანებს, თუმცა გააკეთო ყველაფერი აი იმ ხელით, რომელიც არ ჩანს და იმ კალამით, რომელიც არ ჩანს, გარდა იმისა, რომ გააფერადონ ქართული ოცნება. რაც უნდა ის უნდა მადლობა სტუმრობისთვის, ვემშვიდობთ კოალიცია ცვლილებისთვის წარმომადგენელ ნოდარ ჩაჩანიძეს.